RZ Brut. Un momento per ricordare che lo RZ Brut. Kalian Eurostat istiyor arıs kalmasa o bari şu an bir toplu toplumsa da gavun dinare gitarım. Sakın o da aktuallığı teme bir ya zorca pikrofonları. Onda da meyitsiz gandı bir zaliyen zaliyen konkretoli gandı bir misafir tura arıs şu an bir toplu toplumsa da onda ikos rahatı da sakartoloşi da ra უნდა გავაკეთოთ სხვადასხვა დროს. ძალიან მარტივი საკითხები შევეხე, არ დაუბლიგატოლი იურიდიული საკითხები სხვადასხვა ადამიანებს. თუმცა ყველაზე უფრო მარტივით დავიწყებ, თუმცა ამასთანავე ბოლო პრაქტიკა, რასაც მიჩვენებს, ყველაზე საინტერესო რაც არის, ეს არის რომ რა არის შრომითი ხელშეკრულება. რამდენიმე კომპანია საქართველოში და მათ შორის რუსთავში შრომითი ხელშეკრულებებს აფორმებს შემდეგი სახით. მას არ აქმევენ შრომით ხელშეკრულებას, არ აქმევენ მომსახურეობის ხელშეკრულებას. მომსახურეობის ძალიან ბევრი დასახელება აქვს, თუმცა მიზანი არის ერთი. შრომით ხელშეკრულება, რომ ვიცოდეთ, არის შემდეგი სახის: ორგანიზაციული ფორმის წესრიგების პირობებში დასაქმებულის მიერ დამსაქმებლის სასარგებლოდ სამუშაოს შესრულება და აღნიშნულისათვის ეგრეთ წოდებული პატივცემული ანაზღაურების მიღება. ეს ნიშნავს შემდეგს, რომ მე თუ დავდივარ სამსახურში თითქმის ყოველ დღე და ვახორციელებ რაიმე სახის სამუშაოს. რაიმე სახის სამუშაოს განხორციელება ეგრეთ წოდებული ნიშნავს რას, რომ მე მაგალითად ვარ ბუღალტერი. ბუღალტერი, რომელიც აფორმებს ხელშეკრულებას, შეუძლებელია დააფორმოს მომსახურების ხელშეკრულება, მაგალითად თუ ის იმყოფება ადგილზე. რა თქმა უნდა, არის გამონაკლისები, თუმცა მაგალითად პირი, რომელიც მუშაობს, მოდით პირდაპირ ვთქვით, აზოტში და არის ჩვეულებრივი მუშა, რომელიც რაიმე არმატურას აკეთებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, შეუძლებელია მომსახურების სააგენტოში მომსახურების ხელშეკრულებით იქნას დაპოვნილი. ამის მიზეზი არის ძალიან მარტივი, რომ მომსახურების ხელშეკრულება, როგორც ესეთი მოცემულობა ჩვენ სამთავრობო კოდექსის მიხედვით, არ გაგვაჩნია. გაგვაჩნია მხოლოდ და მხოლოდ ნარდობის ან დავალების ხელშეკრულება. ყველა ხელშეკრულება თავისთავში მოიცავს მომსახურებას, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ყველა მომსახურების ხელშეკრულება შრომითი ხელშეკრულებაა. შესაბამისად, როცა კი პირს ეუბნებიან აღნიშნული მომსახურების ხელშეკრულების გაფორმებაზე, მან ის არ უნდა დათანხმდეს. ეს არის ჩვეულებრივი ხასიათის თვალფაქტორი ხელშეკრულება, რადგან ორგანიზაციული მოწესრიგების პირობები გვაქვს, ეგრეთ წოდებული პირს გადასცემენ რამის საშს. პირი შედის, ახორციელებს ეგრეთ წოდებულ რაიმე სახის სამუშაოს და სამუშაოს შესრულების სანაცვლოდ იღებს თანხას. შესაბამისად, ეს არის გაკეთებული მხოლოდ ერთის ერთადერთ იმის მხრივ, რომ ამით დამსაქმებელმა თავი აარიდოს ეგრეთ წოდებულ შვებულების მიცემას, შრომის უსაფრთხოების დაცვას, შრომის უსაფრთხოების გარდა სხვადასხვა აანაზღაურებადი და არაანაზღაურებადი შვებულების მიცემას და ასე და ასე შემდეგ. შესაბამისად, შრომითი ურთიერთობა რომ მიიღოს ეგრეთ წოდებული რაიმე სახის ურთიერთობა, ამისათვის საჭიროა ორგანიზაციული მოწესრიგების პირობები. ორგანიზაციული მოწესრიგების პირობები მარტივი ასახსნელი არ არის, მაგრამ შევცდები ძალიან მარტივად ავხსნა, რომ თუ მე ერთი თვის განმავლობაში ვასრულებ ერთი და იგივე სამსახურს, ერთი თვის განმავლობაში უნდა ივარაუდებოდეს, რომ მე ვასრულებ შრომით ურთიერთობაში ვარ უკვე. შრომითი ურთიერთობა განსხვავებით ჩვეულებრივი მომსახურების ხელშეკრულებისაგან უფრო მაღალი სტანდარტის დაცვით არის დაცული საქართველოს კანონმდებლობით და შესაბამისად სწორედ ამის გამოა, რომ დამსაქმებლები ირჩევენ მომსახურების ხელშეკრულება და არქმან ჩვეულებრივი სახის შრომით ხელშეკრულებებს, ვიდრე შრომითი ხელშეკრულება, რადგან ამ შემთხვევაში უკვე დასაქმებელს აღარ შეუძლია მოითხოვოს მისთვის შვებულების მიცემა, სხვადასხვა ბენეფიტები და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით არის ძალიან ბევრი
საკითხები ხოლმე, როცა ადამიანებს რომელსაც შეიძლება ესმოდეთ, არესმოდეთ, ან იცოდნენ, ან არ იცოდნენ, ამასთან დაკავშირებით რეალურად თავიანთ უფლებებს უგულველყოფე. თუ დასაქმებული არ იცავს თავის უფლებებს, დედამიწაზე არავინ არ დაიცავს მის უფლებებს. იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს რეალური სოციალური სახელმწიფო, რომლის მიხედვითაც იმუშავებს სახელმწიფოს როგორც ინკვიზიტორის როლი. ეს არის მოკლედ რაც შეიძლება ითქვას, თუ რამე კითხვები არის თავის მხრივ შეიძლება გავცი კონკრეტულად ამასთან დაკავშირებით, რატომ და რის გამო იყენებენ. ყველაზე უფრო მეორე თავარი საკითხი არის ხოლმე სტაჟირება. სტაჟირება როგორც ასეთი ჩემთვის ყველაზე ამოუცნობი ფენომენია, მოდი პირდაპირ გეტყვით, რომ სტაჟიორი ან და სტაჟირება ძალიან საინტერესოა სიმბოლოში რა არის. კაცო უნდა გასაკვირი იყოს და ალბათ ჩემი მეგობრები, რომლებიც იურისტები არიან, დამეთანხმებიან, რომ სტაჟირება ქართულ საკანონმდებლო სივრცეში ჩვენ არ გვაქვს კერძო საფრთხის პირებს შორის. რატომ არ გვაქვს? ეს უფრო პოლიტიკური საკითხია, მაგრამ სტაჟირების მაგივრად ჩვენ გვაქვს გამოსაცდელი პერიოდით პირის მუშაობა. ეს ნიშნავს რა ძალიან მარტივად. ავიღებ იგივე მოლარის ეგრეთ წოდებულ მაგალითს მოვიყვან, რომ მოლარის მაგალითად რომელიმე ბანკი ასეთი ხშირად ხდება და ასეთი თქვენათესავებს ჩემ ნათესავებსაც მოსვლიათ სამწუხაროდ, სამი თვის განმავლობაში სტაჟირებაზე ამყოფებს ადამიანს. სამი თვის განმავლობაში სტაჟირებაზე ყოფნის დროს პირი არიღებს ხელფას. ეს ერთი. მეორე, ის რეალურად შრომით ურთიერთობაშია და მესამე, რაც ფავარია, ის არ არის არავითარი სახელშეკრულება ურთიერთობაში. ნუ კონკლუდენტურად შეიძლება ახლა მოქმედებით ვიფსალოთ, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ დაცულობის ხარისხი არ გააჩნია. შესაბამისად, საქართველოში ჩემი ღმაცმენით და ჩემი წარმოდგენით, ეგრეთ წოდებული სტაჟირება, არის ჩვეულებრივი სახის გამოსაცდელი პერიოდი. რადგან თუ მე მასრულებ ვიღებ ათლარს ყოველ დღე სამი თვის განმავლობაში, იმის მერე რაც ეგრეთ წოდებულ ტერმინს მოხმარობენ ხოლმე კიდევ საინტერესოა, შტატში ჩასმა, ეს შიდა ორგანიზაციული საკითხები არის და არა დასაქმებულის თავის ტკივილი. შესაბამისად, იმ შემთხვევაში თუ ვინმე გეუბნებათ რომ სტაჟირებაზე ხართ და თქვენ არ უნდა გადაგიხადოთ ახლა ან და ამის გამო თქვენ ჯერ უნდა გაიაროთ სტაჟირება, ეს არის სრული ტყუილი და იტყუება დამსაქმებელი. იტყუება იმის გამო, რომ თანხის გადახდა არ უნდა. ეს არის ძალიან მარტივი ლოგიკა. ეხლა ცალკე არ შევეხებით ახლა ლიბერტალიანულ და იმათ მიდგენებს, რაც შეიძლება საკითხი არ არის. მე უნდა ვისაუბრო ყოველდღე კანონები და კანონი შეიძლება თქვა, რომ ეს არის ჩვეულებრივი ვარიანტის გამოსაცდელი ვადით მუშაობის პერიოდი. ერთადერთი გამონაკლისი, რასაც მე ვხედავ, შეიძლება გითხრათ, რომ ეს არის მაგალითად შენებლობაზე. თუ მე მივდივარ და ბლოკი უნდა გადავწიო ერთი ადგილიდან მეორეზე, ну ай ყველაზე ცუ შემთხვევაში ერთი დღის განმავლობაში შეიძლება მე გავიარო სტაჟირება. ერთი დღის განმავლობაში ნიშნავს იმას, რომ ერთ დღეს მე უნდა შემიფასონ ეგრეთ წოდებული უნარჩვევები, შემიძლია თუ არა ბლოკის გადატა. ეს არის და ეს გამოსაცდელი პერიოდი. როცა სხვადასხვა პროფესიებზე არის საუბარი, მაგალითად იურიდიულ პროფესიაზე, ბუღალტრულ პროფესიაზე, მენეჯერულ პროფესიაზე, იქ რა თქმა უნდა სტაჟირება აუცილებელია, მაგრამ ეს სტაჟირება არ არის. ეს არის გამოსაცდელი პერიოდი. გამოსაცდელი ნიშნავს, რომ ჩემს ეგრეთ წოდებულ უნარჩვევებს, როგორც დღევანდელ საქართველოში არის ხოლმე ყველაზე უფრო მიღებული, რომ როგორ სკილები, ხო, სკილები უნდა გამოიჩინო და შესაბამისად მეერე უნდა მიიღოს გადაწყვეტილება დამსაქმებელმა და გასაქმოს თუ არა. აქედანვე პირდაპირ გეუბნებით რა ვიცი, ვინც მის მეტანიშნობა არ აქვს, რომ ამისათვის, იმისათვის, რომ თქვენი უნარჩვევები და თქვენი დრო დახარჯოთ, ამისათვის უნდა გადაგიხადოთ ახლა. უნდა გადაგიხადონ დამსაქმებელმა აუცილებელ შემთხვევაში, იმიტომ რომ სტაჟირება ცალკე აღებული არ არსებობს. არ არსებობს საქართველოს საკანონმდებლო სივრცეში. ის რომ რომელიღაცა კომპანია ან კომპანიები, დიდი კომპანიები ახორციელებენ სტაჟირებას,
სტაჟირება სანაზღაურების გარეშე, ეს არის თქვენი უფლებების დარღვევა. იმის გამო, რომ კიდევ ერთ სტაჟირება არის ისე გამოსაცდელი პერიოდის ხელშეკრულება, რომელიც აუცილებელ შემთხვევაში წერილობით ფორმით უნდა იყოს დადებული და მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ შეიძლება იყოს დადებული. პირობები ან და სხვადასხვა საკითხები, რომელზეც არის ხოლმე საუბარი მთლიანობაში, რომ რა პირობები უნდა იყოს, ამაში მსჯელობაში ვერ შევავლი, იმიტომ რომ ფაქტი არ მაქვს, თუმცა მოცემულობა, რასაც მე უყურებ, რომ ძალიან დიდი ბოდიში ყველა სუპერმარკეტების ქსელთან, დიდთან თუ პატარას დასახელებს ალბათ, მაგრამ ეს არის წარმოუდგენელი. რას ნიშნავს, რომ ერთი თვის განმავლობაში პირი მუშაობს და ის სტაჟირებაზეა. სტაჟირებაზეა და რა უნდა რჩევები უნდა შეიძინოს. სალარო აპარატის ქვითარი უფრო კარგად უნდა აღმოჩნდეს. ანუ რაზეა საუბარი? შესაბამისად, დაცულობის ეს ნაკლები ხარისხი იძლევა იმის საშუალებას, რომ დამსაქმებელს უფლება აქვს, უფლება, რომ ათამაშოს თავის მხრივ დასაქმებული. აქ ეს კერძო სახელშეკრულებო ურთიერთობაა და ჩემი საქმე არ არის ვის მოწონს ან ვის არ შეიძლება მოწონდეს, თუმცა მთავარი საკითხი არის ის, რომ დასაქმებულმა დაიცოს თავის უფლება და იცოდეს, რომ სტაჟირება უფასო არ არსებობს. მე საჯაროს არ ვეხმარ, საჯარო ცალკე საკითხია და ეს უკვე ჩემი კომპეტენცია არ არის, მაგაზე შეიძლება საუბარი ცალკე, თუმცა იქ პრემიერ-მინისტრის ბრძანებულება ადრიტერი და შესაბამისად მისით რეგულირდება ყველაფერი. რაც შეეხება სტაჟირების სხვადასხვა შემთხვევებს, რომლებიც უმეტესწილად ზოგიერთ შემთხვევაში ხდება ხოლმე სახეზე, ეს არის რომ ზოგიერთ შემთხვევაში ესე აიხსნება, რომ უმრავლეს კომპანიაში ესეა, უმრავლესი კომპანია ასე თვლის, ასეთი და მრავალი ტერმინები არის ხოლმე ამასთან გამოყენებული, თუმცა თუ თქვენ სტაჟირებაზე ვიფიქრებით, ან აპირებთ სტაჟირებას, უნდა იცოდეთ, რომ ეს თქვენი შრომა სტაჟირებაში სინამდვილეში გულისხმობ არა იმას, რომ მე მივიდე ერთი საათი და ერთი საათის განმავლობაში რაღაცა გავაკეთე. არა, თუ რეალურად მე მაქვს თვალთახედვაში, რომ მე უნდა ვიყო 5-დღიან ნორმირებულ სამუშაო დღეზე და ამ 5 დღის განმავლობაში უნდა შევასრულო 6 საათი რაიმე სახის სამუშაო და ამას უკვე ვასრულებ და მაქსიმუმ 2-3 დღეს გააჩნია იქო რომელი სიტუაცია ამ დროის განმავლობაში, მე თუ 2 მაქსიმუმ კარგი თავიყო ტექტიკი და 1 დღის შემდგომ თუ ისევე მე სტაჟირებაზე დავდივარ, ეს არის უბრალოდ ჩვეულებრივი შეიძლება ითქვას, რომ სახელშეკრულებო პირობების დარღვევა, რომელიც რეალურად ზეპირი ფორმით არსებობს და გადავდივართ ყველაზე საინტერესო საკითხზე, რომელიც ასევე არის საქართველოში. ეს საკითხი არის, რომ უმრავლეს და ბევრ კომპანიაში, რომელთანაც მე მაქვს შეხება, მექნება ასევე, არის პრობლემატური ისეთი საკითხები, რომ შრომითი ხელშეკრულება არ ფორმდება წერილობითი ფორმით. წერილობითი ფორმის არ გაფორმება ზოგიერთ იურისტს, ზოგიერთ ადვოკატს მიაჩნია, მათ აზრს რა თქმა უნდა აქვს არსებობის საშუალება, თუმცა მიაჩნია ხოლმე, რომ ასეთ შემთხვევაში გარიგება ბათილია. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მეთქვი, რომ ასეთ შემთხვევაში გარიგება ვერ იქნება ბათილი. ბათილი ნიშნავს მარტივ რაღაც, არ არსებობს. ბუნებაში თუ რაღაც არსებობს, ის არსებობს. გამორჩა. შესაბამისად, შრომითი ურთიერთობა კონკლუდენტური მოქმედებითაც ასევე ზეპირი ფორმითაც შეიძლება იქნეს შეთანხმებული. და საპირისპიროს მტკიცების, რომ მაგალითად მე თუ დაავიწყე მუშაობა და მე იქ მუშაობ 2-3 თვის განმავლობაში შემფასე ავიღე, ხოლო პატივცემული გამსაქმებელი ჩემთან არ აფორმებს შრომით ხელშეკრულებას, მაშინ ივარაუდებ და პრეზუმცია არსებობს შრომის კოდექსის მე-6 მუხლის მესამე ნაწილია, თუ ზეპირად მახსოვს, რომ ერთ წელზე ნაკლებით არ უნდა დაიდოს შრომითი ხელშეკრულება. შესაბამისად, ხდება შემდეგი საკითხი, რომ მიუხედავად იმისა, რომ შრომითი ხელშეკრულება წერილობითი ფორმით არის, თუ არა გაფორმებული, შრომითი ურთიერთობა არსებობს. ერთადერთი, რასაც კომპანიამ შეიძლება მიაღწიოს და სავარაუდოდ ეს არ გამოუწია, თუმცა შესაძლებელია მიღწევა, ეს არის, რომ მომავალი პერიოდისათვის მოვითხოვო მე მისი ბათილობა როგორც დამსაქმებელმა, რადგან რეალურად მისი ბათილობის აღიარებით ბათილობა ნიშნავს, რომ მაშინ ხარება ერთმანეთს უნდა დაუბრუნოს. ეს ნიშნავს, რომ მე რა უნდა დაუბრუნო მას, ანუ უკან მან რა უნდა დამიბრუნოს.
ფიზიკურად შეუძლებელია შრომით ურთიერთობაში ჩემი სამუშაო დავაბრუნო უკან. ეს წარმოუდგენელი ერთადერთი შანსი არის, რომ მომავალ პერიოდზე. შესაბამისად, თუ თქვენ ან არ გიფორმებენ, ან არა გაქვთ შრომითი ხელშეკრულება წერილობითი ფორმით, ის აუცილებელია. მაგრამ ესეც არ არის, რადგან წერილობითი ფორმა არის დასაქმებულის დაცვის საშუალება და არა დამსაქმებულის ეგრეთ წოდებული ბერკეტი იმასთან დაკავშირებით, რომ მან დასაქმებულის უფლებები შეელახოს. იმისათვის, რომ წერილობითი ფორმის ხელშეკრულება მიიღოთ და თუ ისინი უარს აცხადებენ იურისტის შეუებულებაშია, არ ვიცი, ბევრი საკითხები ახლა ხოლმე დირექტორი არ არის ფენახევრის განმავლობაში ადგილზე, ძალიან პატივია, რომ სამსახურებრივი პოსტიდან, ელექტრონული პოსტიდან, SMS-ი, Viber-ი, WhatsApp-ი, Messenger-ი, არ ვიცი, როგორც კი წარმოგიდგენთ, რაც კი შეიძლება კი წარმოგედგინოთ, ამ ასეთი საკითხი შეგვიძლია ძალიან მარტივად ეგრეთ წოდებული ოფერტი გასცემოთ და ნახწეროთ ის, რასაც აკეთებ, რა თანხასაც იღებ და გაგზავნოთ. ისინი თუ არ შეიმჩნევენ, ეს თქვენთვის ერთ-ერთი მომავალში არსებული ნაღმი იქნება, რომ შეიძლება გამოგადგეთ. თუმცა ყველაფერს თავისი სპეციფიკა გააჩნიეს, ნამდვილად ესეა, თითოეული საქმე თითო ბავშვია, შეიძლება იყოს თავისი გასერდითა და რაოდენობით, თუმცა აუცილებელია, რომ ეს საკითხები იცოდეთ და აუცილებელ შემთხვევაში კარგად იცოდეთ. ეხლა რაც შეეხება შემდეგ საკითხს და ეს არის შვებულება. შვებულება საინტერესო საკითხია სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ მრავლადაა საკითხები, რომელიც საჭიროებს დაზუსტებას ყოველ. კანონში გვაქვს ესეთი ჩანაწერი, თითქოს მარტივი ჩანაწერია, რომ დასაქმებულს ეძლევა საკითხ ორნაწილად იყოფა. პირველი არის ანაზღაურებადი და მეორე არაანაზღაურებადი. მე ვისაუბრებ უფრო მეტად ანაზღაურებად შეუღულებაზე, რომელიც ეკუთვნის დასაქმებულს. კანონში გვაქვს ესეთი ჩანაწერი, რომ პირს ეკუთვნის შვებულება წელიწადში არანაკლებ 24 სამუშაო დღით. მეორე პრობლემა, რასაც შრომის კოდექსი აწყდება თვითონ, არის ის, რომ სამუშაო დღე არ არის განმარტებული შრომის კოდექსში. განმარტება მისი არ არის მოცემულობა ორგანულ კანონში. მართალია, შეიძლება გადავიდეთ სამოქალაქო კოდექსზე და იქ ჩვეულებაზე ვისაუბრო და იმის გამოყენება ეხა ამ ურთიერთობაში, რომ შაბათ-კვირა შეიძლება ჩაითვალოს, მაგრამ ეს ასე არ არის, რადგან 2003 წლამდე არსებული თორცდების 71 წლის თუ 72 წლის შრომის კოდექსი მოქმედებდა საქართველოში ამ პერიოდამდე. იქ იყო მითითებული სამუშაო დღე და პირდაპირ იყო გათვალისწინებული, რომ შაბათ-კვირა არ არის სამუშაო დღე. თუმცა დღევანდელ დღე ეს სამუშაო დრო დღე გათვალისწინებული არ არის შრომის კოდექსის მიხედვით. ანუ კვირაში მაგალითად მე ვიმუშავე 4-შაბათი, 5-შაბათი თუ კვირა და ეს წლებში იქნება 40 საათი ან 48 საათი, ეს არის ჩემი სამუშაო დღე. ეს სამი დღე არის ჩემი სამუშაო დღე. შესაბამისად, ამა წარმოშვა სხვადასხვა საკითხები, რომ მაგალითად პირები, რომლებიც მუშაობენ 11 დღის განმავლობაში, ან თქვა ძალიან მარტივად გეტყვით, კვირაში მუშაობ 2 დღე. ან ეს თალკე საკითხია, რომ ეს არ შეიძლება და რეალურად ეს 18 საათიანი, იმიტომ რომ 12 საათი უნდა იყოს დაშორება ასე ეგრეთ წოდებულ რიგითობას შორის. შესაბამისად, 12 საათზე მეტი შეუძლებელია იყოს საერთოდ ნორმირებული სამუშაო დღე. ეს კონსტიტუციური უფლების შემახვა, თუმცა ამაზე პრობლემებია. ანუ შობულების მოთხოვნის უფლება მე წარმომეშვება მუშაობის დაწყებიდან 11 თვის დადგომის შემდგომ. ანუ მე თუ გავაკეთე 1 იანვარს, 1 დეკემბერს უკვე მოთხოვნის უფლება მაქვს. მოთხოვნა ნიშნავს იმას, რომ მე გზავნი ოფერტს, რომელზეც უნდა დამეთანხმოს. სავალდებულოდ მისაღებია ეს, თუ არ არის სავალდებულოდ მისაღები, აქ არის მეორე სხვა მუხლი, რომელიც უთითებს, რომ თუ ჩემმა შვებულება გამოიწვია და კომპანიას რეალურად რეგრესი დაიწყება ჩემი შვებულებით, შესაძლებელია გადატანილი იქნეს მეორე წელს. აქ კიდე მრავალი საკითხი წამოდის, რომ სანამ იმაზე გადავალთ, როგორ უნდა მოხდეს გადატანა, არ უნდა მოხდეს. ყველაზე მთავარი საკითხი რაც არის ის, რომ 11-12 თვე შემძლია თუ არა გამოვიყენე შვებულება. ხარეთა შეთანხმებით აბსოლუტურად შესაძლებელია. ეს ერთი. მეორე, თუ თქვენ 11 თვემდე გიშვებენ
დამსაქმებელი გიწყვეტავს შლის შრომით ხელშეკრულებას, მან უნდა აანაზღაუროს გამოუყენებელი შრომულების დღეები პროპორციულად. ეს ნიშნავს რას? კანონმდებელმა თავის თავში რეალურად ეხა განმარტება უნდა მიცეთ, რომ თავის თავში იგულისხმა შემდეგი რამე, რომ მე თუ 7 თვე ვიმუშავე, თუ 12 თვეს გავყოფ 24 სამუშაო დღეზე, გამოვა 2. შესაბამისად 7 თვის თავზე მე თუ განამთავრებს 14 სამუშაო დღე მეკუთვნის. 14 დღის ანაზღაურება. ანაზღაურების წესი ეს არის ნორმირებული შემთხვევაში სხვა არის და არანორმირებული შემთხვევაში სხვა არის ბოლოს ამ დღის განმავლობაში. თუმცა აქ მთავარი საკითხი არის ის, რომ მე შემიძლია მოვიქო და რა შეეხება დათანხმებას. დათანხმების შემთხვევაში მტკიცებისთვის, ანუ რატომ არ მიშვებ, არის დამსაქმებელზე. დამსაქმებელზე. რადგან ანაზღაურება დასვენების შეუძლებელია თანხით. ეს მიღებული პრაქტიკა, რომ ზოგიერთ შემთხვევაში საუბრობენ იმაზე, რომ მე-13 თვის ხელფასი და ასე შემდეგ, ესეთი რამე საქართველოს საკანონმდებლო სივრცეში არ არსებობს. არ არსებობს და შეუძლებელია არსებობდეს, რადგან დასვენებას ვერ შეცვლის თანხა. ესეთი საკითხი. ეხლა მეორე საკითხი გადავედით, რომ შრომულების გადატანაზე. გადატანის დროს არის მრავალი საკითხი, რომ ბევრისაგან გამიგია და ბევრისაგან მესმის, რომ 24 სამუშაო დღეს ვერ ვიყენებ, ნუ ამას ეს კიდე არაუშავს. სხვა საკითხები არის ხოლმე, რომ არ მაძლებენ შრომულებას. რას ნიშნავს არ გაძლებენ? სიმართლე გითხრათ, მე არ მესმის რას ნიშნავს? არ მაძლებენ თქვენი უფლება. ნიშნავს არის თქვენთან სახელშეკრულებო ურთიერთობიდან გამომდინარე მოთხოვნის უფლება და ცალკე საკითხია, რომ მაგალითად თქვენ რომ მიმართოთ, თქვენ პირმა რომ მიმართოთ, აუცილებელ შემთხვევაში გიჩნდება წერილობითი ფორმით და მოითხოვოთ შეგულება, ხოლო ისინი გიცხადებენ უარს, ჩვენ არ მოგცემ შეგულებას. გაქვთ თუ არა აღნიშნულთან დაკავშირებით თქვენ უფლება თავიდან უნდა წახვიდეთ შეგულებაში. იცით როგორ არის? ეს საკითხი არის საკმაოდ პრობლემატური, რადგან ასე შემთხვევაში მახსოვს ერთ-ერთი შემთხვევა, რკინიგზაში გამოიყენეს შინაგანაწესის მიხედვით უნდა ყოფილიყო თანხმობა მიცემული და თანხმობის შემდგომ უნდა გასულიყო პირი. ანუ მე თუ შეგულებაში გასვლა მინდა, მე უნდა მივმართო დამსაქმებელს, დამსაქმებელმა მე უნდა მოხდეს ნებართვა და შემდგომში მე უნდა გავიდე შვებულებაში. თუმცა აქ არის ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომ შინაგანაწესით არ უნდა დადგინდეს ისეთი პირობები, რომელიც აუარესებს ჩემს მდგომარეობას. შესაბამისად, ეს არის შეფასების საგანი, მე შემიძლია თუ არა წერილობითი მოთხოვნა დავტოვო შვებულებას გასვლაზე, ხოლო მეორე მხარე ვალდებული უფლება აქვს თუ არა უარი განმიცხადოს. ეს შეფასების საგანია, რა თქმა უნდა, ეხლა იურისტები ყოველს თავისი აზრი გააჩნია, თუმცა მე როგორც ადვოკატი ვთვლი, რომ ეს საკითხი მე რომ დავარეგულირო შინაგანაწესით, თანხმობა ნიშნავს რას? რომ მე შევიტყვე და თანახმობა, მაგრამ აბუკრძალო პირს 11 თვის მერე გავიდეს შეგულებაში შინაგანაწესის მეშვეობით იმის გარეშე, რომ ჩემი თანხმობა მიიღოს, მე ვთვლი, რომ ეს აუარესებს პირის მდგომარეობას. აქ მეორე საკითხია მენეჯმენტის საკითხი, თუ მენეჯმენტში როგორ არის. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ პირი მაგალითად მოითხოვს შობულებაში გასვლას და ის 11 თვე მუშაობს, 24 თვე აქვს, დიდი მშრომლობა არ აქვს, მას სურს გასვლა და არის ესეთი პერიოდი. აქ მეორე საკითხი ძირთვება, რომ რიგითობა დადგენილი არის თუ არა, რამდენად არის მიმართული და ასე შემდეგ. თუმცა ყველა კონკრეტულ შემთხვევაში მტკიცების ტვირთი, ანუ ის, რომ მე არ უნდა გაგიშვა შეგულებაში, ის, რომ მე უნდა დაგტოვო სამსახურში, ის, რომ ასეთ შემთხვევებში სავარაუდოდ კანონი უნდა იდგეს დასაქმებული სამხარეს. რადგან თუ მაგალითად არ არსებობდა ჩემი ფუნქცია მოვალეობები, არ არის ისეთი სახის, რომ შესაძლებელია ზიანი მიადგეს კომპანიას ამ დამსაქმებელს, მე არ უნდა ამეკრძალოს შეგულებაში გასვლა. შეგულებასთან ერთად საინტერესო საკითხი და პრობლემატური საკითხი არის, რომელიც ხშირად მესმის ხოლმე და გამიგია
დაიბრუნა მეგობრებისაგან, რომ შვებულების დღეები დაეწლა. გაუქმდა, აღარ აქვს. ეს ნიშნავს რას, რომ მე თუ მაგალითად 2 წლის განმავლობაში არ გამოვიყენე შრომითი შვებულება, არ მოვიქნა ხოლმე. 24-ის მაგრამ დამიგროვდა 48 დღე. და მან თავისუფლებენ დაკავებული თანამდებობიდან. მე კუთხნის თუ არა 48 დღის ანაზღაურება. საკითხი არის იმდენად საინტერესო, რამდენადაც კანონში ამაზე პირდაპირ მითითება არ არსებობს. ერთადერთი მითითება არის, რომ დასაქმებულის განთავისუფლების შემთხვევაში მას უნდა აუნაზღაურდეს პროპორციულად გამოუყენებელი შვებულების ოდენობები. ამასთან ერთად არსებობს ერთი მოსაზრება, რომელიც დაფიქსირებულია 2011 წლის უზენეს სასამართლოს გადაწყვეტილებაში, სადაც მითითებულია, რომ პოლიციის თანამშრომელმა, რომელმაც არ გამოიყენა 1 წლის განმავლობაში დარჩენილი შვებულების დღეები, შემდგომში აღარ შეეძლო გამოეყენებინა. ერთ სიტყვით, ამ საკითხზე სიმართლე გითხრა, დავები ძალიან ცოტაა ხოლმე, თუმცა ჩემი კონკრეტული შეხედულება და ამას მე ძალიან მარტივად ვასაბუთებ, რომ უფლება მოთხოვნის შვებულების არსადარ შეუძლებელია გაგრეს. ეს დაახლოებით ისეთივეა, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ ხანდაზმულობის შემთხვევაში ის მატერიალურად, რა თქმა უნდა, ისპობა, მაგრამ პროცესუალურად არ ისპობა. ანუ, 3 წლის ვადაში ჩემი 3-წლოვანი გამოუყენებელი შვებულებები, ის რა თქმა უნდა, ცოცხალია და მე თავისუფალი სახე შემიძლია ისინი გამოვიყენო ნებისმიერ დროს. მით უმეტეს თუ ჯერ კიდევ მაგ დარჩენი რაღაცა საშობულებო დღეები. შესაბამისად, როცა თქვენ დამსაქმებელი გეუბნებათ, რომ 1 წლის მერე დარჩენილი 12-14 დღე დაქრა აღარ არსებობს, დაიწვა, იტყუება. შეუძლებელია შრომით ურთიერთობებში გათვალისწინებული შვებულების დღეები რაიმე სახით დაქრეს. თქვენ გაქცეულობთ იმისი მოთხოვნის უფლება. უბრალოდ აქ მეორე საკითხია, რომ წელიწადში თქვენ ვერ ისარგებლებთ 48 დღით, მაგრამ 24 დღეთ შეგიძლიათ ისარგებლოთ. მაგრამ 48 დღით ვერ ისარგებლებთ. თუმცა გათავისუფლების შემთხვევაში, ი პირველ წელს, მეორე წელს, თუ მინდათ მესამე წელს, მეოთხე და მეხუთე წელს ვერ ვამბობ, იმიტომ რომ სავარაუდოდ მე რო დამსაქმებლის მხარეს ვიყო, რომ მე დავაში აუცილებელ შემთხვევაში ხანდაზმულობას გავავრცელებდი, რადგან ხანდაზმულია, წერტ სახელშეკრულებოა და სამწლოვანია და ასე შემდეგ. შესაბამისად, ყოველზე უნდა აღნიშნოთ და გამომდინარე, თქვენი საშუალებო დღეები არსად არ ხრება. შეუძლებელია გაქრეს. თუ თქვენ შრომით ხელშეკრულებაში ასეთი გიწერიათ, ბათილია. თუ თქვენ შინაგანაწესში ასეთი რამე გიწერიათ, ბათილია. თუ თანამდებობრივ ინსტრუქციაში გიწერიათ, ბათილია. შესაბამისად, ეს არის განსხვავებული პირობა, რომელიც ძინე მდგომარეობაში აყენებს დასაქმებულს, ვიდრე დამსაქმებელს. და შესაბამისად, შრომის კოდექსი მოწოდებული არ არის დამსაქმებლის უფლებები დაიცვას, იმიტომ რომ მისი უფლებები სადაც დაცულია. მოწოდებულია დაიცვას დასაქმებულის უფლებები. შვებულების დღეების რაოდენობა რჩევა იქნება, რომ ყველაზე უკეთესი იქნება, თუ თქვენ თვითონვე აწარმოებთ, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში თვითონ დამსაქმებლებსაც კი უჭერთ მისი წარმოება და მისი აღრიცხვა. აღნიშნულთან გამომდინარე, შვებულება, როგორც კონსტიტუციური უფლება და მისი მოთხოვნის უფლება არსად და არავითარ შემთხვევაში არ ხდება და მისი თავისუფლად გამოყენების შესაძლებლობაა ქართული კანონმდებლობის მიხედვით. რაც შეეხება ხელშეკრულებაში ჩართვას, რომ 1 წლის მერე უქმდება ან ამის თანაზე აპელირება დიდი კომპანიების მიერ, პირდაპირ ვეთქვი, რომ სასირცხვილეა. რადგან კანონი არ გვაძლევს ამის საშუალებას. ეხლა რაც შეეხება შემდეგ საკითხს, რომ პრინციპში გადასასრულისკენ შეიძლება წავიდეთ, რომ ბოლოს მქონდა შემთხვევა, როცა იყო საუბარი შემდეგ რამეზე, რომ პირმა რო დაიწყო მე მუშაობა, და ეს მრავალი შემთხვევა არის, რომ დაიწყო მუშაობა, მთხოვენ, რომ ჩემმა
ძმა და ბიძაშვილმა და იდაშვილმა ნათესავმა არ ვიცი მნიშვნელობა არა თავდებობის ხელშეკრულება გააფორმოს აღნიშნულ კომპანიასთან, რადგან მე მატერიალური პასუხის გაბლობა მაგაფორმებული და რამის დაკარგვის შემთხვევაში ორი პირი სამი მოთხოვნის უფლება რომ იყოს. ამასთან დაკავშირებით ეხლა მაგ დავა რომელიც შედეგებსაც აუცილებლად შემდგომში გაცნობებ, თუმცა თავი არის ის, რომ ჩემი გამაცნენით ესეთი ხელშეკრულება არის ბათილი. ბათილი არის რატო? იმიტომ რომ თვლი რომ ეს ხელშეკრულება სადღაც მე ხეობს ამორალურობასა და საჯარო წესრიგის წინააღმდეგ. და რატო? თავდებობის ხელშეკრულება არის ძირითადი ხელშეკრულებისაკენ მიმართული. ძირითადი ხელშეკრულება ნიშნავს რას? მე თუ სესხს ვიღებ, სესხის აღების შემთხვევაში მე მჭირდება პირი, რომელიც იმ შემთხვევაში თუ მე არ გადავიხდი, მან უნდა გადამიხადოს ან შეფარდე და იყოს პასუხისმგებელი. მეორე საკითხი არის ის, ეს თავარი მომენტია. მეორე არის ის, რომ განსხვავებით სესხისაგან, შრომითი ურთიერთობა არის ცოცხალი ურთიერთობა. ანუ უფრო მეტად ცოცხალია, ნიშნავს, რომ მე ყოველდღე უნდა მივიდე, მე ყოველდღე უნდა შევასრულო, მე ყოველდღე რაღაცა. ეს მეორე საკითხია. მესამე საკითხია, თვითონ შრომით ურთიერთობებში პასუხისმგებლობის გადატანა პირზე, რომელიც არ არის ჩემი დასაქმებული, და ძირითად ხელშეკრულებაში იყოს ვალდებული იმ ვალდებულებაზე, რომელშიც პირი უნდა ასრულებდეს ყოველ დღე, არის ძალიან ძნელი. პრობლემა მდგომარეობს არა იმაში, რომ ეს აკრძალულია თუ არა, არამედ იმაში, რომ დამსაქმებელი ითხოვს ამას ჩემი დასაქმების სანაცვლოდ. აქ სხვადასაკითხები წარმოიშობა, რამდენად არის ეს თვითონ შრომის კოდექსთან შესაბამისობაში ჩემს მიმართ. თუმცა იმ შემთხვევაში თუ მე ვარ თავდები და მე ვაკანებ მოთხოვნას, ასეთ შემთხვევაში ასეთი თავდებობა უნდა იყოს ბათილი. ახლა იურიდიული დეტალები და არ დაგხვით, პრინციპში ეს იყო ის მოკლედ, რაც შეიძლება და ვისაუბროთ, რაც შეიძლება იყოს. ზოგიერთ შემთხვევაში აქტუალურია, ან არ არის აქტუალური და კიდევ ერთი რომ ეს ლაივები ან სპირდაპირი ჩართვები ჩემთვის არც თაფის მომტანია და არც არაფრის, უბრალოდ ხმადვა დაწმებული რომ სანამ თითოეული დასაქმებული არ დაიწყებს თავისი უფლებების დაცვას, მანამდე როგორც სახელმწიფო ვერ შედგებით. ხოლო დაცვა იწყება იმის გაცნობიერებისაგან, რომ უფლებები, რომელიც მე მაქვს, არ არის თაღალდის უფლებები, ის არის ცოცხალი უფლებები და ამ ცოცხალ უფლებებზე რაც უფრო მეტად ვითხოვ, მით უფრო მეც ვიღებ. რაც შეეხება იმას, რომ ზოგიერთ შემთხვევაში მსმენია ხოლმე, რომ დამსაქმებულები ამბობენ, რომ აი არა გვაქვს დაცვის საშუალება, არავინ არ პატრონობს, სახელმწიფო არ პატრონობს, ის არ პატრონობს, არავინ არ პატრონობს, ძალიან მარტივი პასუხია ხოლმე. და რატომ გინდა ვინმე გიპატრონოს? რეალისტს. იმისათვის არსებობს კანონები, რომ საკუთარი თავი ჩვენ თვითონ უპატრონოთ. ბოდიში შეწუხებისათვის ერთიტყვით აი ეს იყო ის მოკლედ, რაც შეიძლება გვესაუბრა. Ну, დანარჩენი ხა შრომითი უფლებები ამოუწურავია, თუმცა მოკლედ აი შეიძლება ჩამოვაყალიბოთ. ახლა წარმოვიდგინოთ.